და პრინციპით მუშაობს იუსტიციის უმაღლესი საბჭო. ანა დოლიძე, საბჭოს ყოფილი წევრი გვიერთდება ახლა ეთერში. მან ძალიან კარგად იცის, რა ხდება სისტემის შიგნით. წლების განმავლობაში კლანურ მმართველობას სწორედ შიდა სივრციდან ამხელდა. მოგესალმებით, ქალბატონო ანა. მოგესალმები, შუადღე მშვიდობისა, მივესალმები თქვენს მაყურებელს. 12-ამდე მოსამართლე, რომელმაც კლანის წინააღმდეგ საჯაროდ გააკეთა განცხადება, დამაიმედებელი ტენდენციაა თქვენთვის. რას ნიშნავს ეს პროცესები, რომელსაც ახლა ვაკვირდებით? სრულიად ეს არის აბსოლუტურად ბრწყინვალე ტენდენცია. პირველად ხდება ჩვენს სინამდვილეში, საქართველოს ისტორიაში, პირველად ხდება, როდესაც რაიმე საკითხის საკითხთან დაკავშირებით მოსამართლეთა რაღაც გაერთიანება ხმას აღიმაღლებს და უპირისპირდება მართველ ტენდენციებს. ანუ ბრწყინვალე ტენდენცია მიუღენიშნებს, რომ გაზაფხული სისტემაში ახლოს არის. ანუ პირველი მერცხლები უკვე გამოჩნდნენ. დიახ, და მერცხლები თან. მართლა უპრეცედენტოა, მანამდე ჩვენ ნანახი ქონდა 1-2 უკმაყოფილო განცხადება, რომელიც უფრო სიგნალი იყო, რომ სისტემა ხალხი არის შიგნით, რომელთაც სისტემა უკმაყოფილოა. ახლა ეს უკვე ბევრია. თავარი ფაქტორი აქ რა თქმა უნდა არის ჩვენი პარტნიორების მხარდაჭერა, რომლებიც არაპირებენ, რომ უკან დაიხიონ ბოლო-ბოლო მართლა ისეთ განცხადებებს აკეთებენ. და ინვესტირებულებიც არიან უზარმაზარ მილიონობით დოლარს და ევროს ასხავენ სასამართლოს სისტემაში წლების განმავლობაში. გამოიზარდა სასამართლოს ფარგლებში კომპეტენტური კადრები, რომელსაც კლანი გასაკას არ აძლევს. ამაზე მინდა გავამახვილო ყურადღება, რომ მორჩილებაზე დაფუძნებული სისტემა მაინც ინგრევა. იმიტომ რომ ეხლა ეს მოსამართლეები, რომელიც თქვენ დაასახელეთ, ხო, ესენი არიან ერთ-ერთი ყველაზე ყველა იტყვის ამას. კომპეტენტური კადრები, რომლებიც სასამართლო სისტემაში არიან. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი სიგნალი და მართლა ეხლა ისეთი რაღაც გააკეთა კლანმა, მართლა საოცრება, იმდენად როგორც შანს უკვე პარანოიულ ეტაპზე მიაღწიეს, რომ თვითონვე გამოიწვიეს, რომ რაღაცა ელემენტების ისეთი უკმაყოფილება, რომ ადამიანებმა ხმა და ხმის ამოღება დაიწყეს. ხო, ჩვენ გვახსოვს, რომ არჩევნების მეორე ტურის მეორე დღესვე უკვე ჩატარდა სპეციალური კონფერენცია, სადაც აირჩიეს ორი ახალი წევრი, რომელიც, როგორც ამბობენ სპეციალისტები, არიან სწორედ კლანის წევრები, მათი საქმეებიდან და წარსული გამოცდილებიდან და ბიძინა ივანიშვილთან შესაძლო კავშირების გათვალისწინებით. და რაც ყველაზე საინტერესოა, ორმა ქალმა წევრმა ვადის გასვლამდე გააკეთა განცხადება, რომ ტოვებდნენ გადაწყვეტილებას, თქვენ იყავით ამ სისტემის შიგნით. როგორ ხდება ამ შემთხვევაში ზეწოლა წევრ კანდიდატებზე? და კიდევ ერთი ძალიან საინტერესო, ასე ვთქვათ, დეტალი ამ საერთო სურათში, რომ ქალი მოსამართლეები არიან ძირითადად შევიწროვების მსხვერპლები და აი ამ დროისთვის მხოლოდ ერთი ქალი რჩება საბჭოს წევრი, თუ არ ვცდები. ძალიან კარგი შენიშვნა არის. იქიდან გამომდინარე, რომ ნახეთ, ეს საბჭოს წევრებს თითქოს დემოკრატიული პროცესით თითქოს ირჩევს მოსამართლეთა კონფერენცია. ანუ თითქოს და ეს მოსამართლეები, რომლებიც იყვნენ, მათ შორის ის ორი ქალი არჩეული, თითქოს მათ ქონდათ რაღაც ლეგიტიმაცია, ანუ ისინი აირჩიეს. თუ აირჩიეს ასე დასაბუთების გარეშე, ჩვენ გვახსოვს ხო ერთი მოსამართლე ამერიკაში რომ დარჩა, ესე დასაბუთების გარეშე უცებ თქმა, რომ მე აქედან წავედი და ასევე იმ პროცესის შედეგად, რომელსაც თურმე ხარვეზები აქვს, ეს ყველაფერი აშიშვლებს სისტემას იმ გაგებით, რომ პირველი, არავითარი ლეგიტიმაცია საბჭოს მოსამართლე წევრებს არ აქვთ. მათ სვავს ადგილზე კლანი და გაყავს თანამდებობიდან კლანი. ახლა რატომ ეს ორი მოსამართლე? იმიტომ რომ როგორც ჩანს, აუცილებლად სუსტი რგოლი ქალია, აუცილებლად, ანუ როგორც ჩანს, აქ კიდევ ნაკლები მოლოდინი იყო, რომ ვიღაცა რაღაცას გააპროტესტებს, რახან ქალები არიან. და მეორე, როგორც ჩანს, მათ მაინც არენდობიან. მაინც ურჩევნიათ შეიყვანონ 1000-ჯერ გამოცდილი მათი პერსპექტივიდან ნაციონალური მოძრაობის დროიდან მოყოლი, აი სისხლის სამართლის მოსამართლეები, მათ შორის სერგო ცეთრაძის საქმის მოსამართლე გოგინაშვილი, რომლის დანიშნულება არაერთხელ გამოიდგა მოსაზრება ბოდიში გაწყვეტილებთ, რომ ეს არის მამაკაცების კლანი სასამართლო კლანზე, როცა ვსაუბრობთ. კი, ძალიან, რა თქმა უნდა, ხა ვისაც ახსოვს ის ძალადობა, რომელსაც ეგენი ჩადიოდნენ ჩემი და ნაზის მიმართ. ხო, მათ შორის სექსისტური გამონათქვამები და აგრესია თქვენს მიმართ. აბსოლუტური აგრესია, მათ შორის ფიზიკური აგრესია. ფიზიკური აგრესია
არამოსამართლე წევრი კაცების მიმართაც. ეს მათი შემადგენლობა როგორც ჩანს, აქ გენდერული კომპონენტი ჩვენ დროსაც მნიშვნელოვანი იყო. არენდობიან მაინც ამ ორ ქალს, შეიძლება მათა ნერვე მაუმტყუნოს, ან რაღაცა სადმე მოყვნენ, არ ვიცი, მაგრამ ნდობის მანდატი უფრო იმ ორი მოსამალეს მიმართაც აქვს, ვისაც აქვს განხილული პრობლემული საქმეები თავის დროზე. აქ პოლიტიკური კომპონენტის პრობლემური არის. ესე იგი, ერთის მხრივ ყავს ოცნება, რომელიც დღეს არ უშვებს, რომ არ დაამუნათოს ნაციონალური მოძრაობა, და მეორე მხრივ აწინაურებს იმ რეპრესიული სისტემის მთავარ მოქმედ პირებს. აწინაურებს ამ შემთხვევაში იუსტიციის საბჭოში. დიახ, გაბატონო, ანა ეს წუთია გავრცელდა მიხელ სააკაშვილის გვერდზე, მორიგი მიმართვა და აუცილებლად უნდა წავიკითხო. მოუწოდებ ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობას დაუყოვნებლივ შემოიღოს პერსონალური სანქციები მოსამართლეთა კლანის წინააღმდეგ. ეს გააძლიერებს იმ მოსამართლეების პოზიციებს, რომლებმაც პირველად ამოიღეს ხმა ზეწოლის წინააღმდეგ და სასამართლოს დამოუკიდებლობისთვის. ეს ასევე მისცემს იმედს უსამართლო სისტემის მსხვერპლ, ამას ვამბობ როგორც პუტინის პირად იტყვე, რომელიც უკვე თვეზე მეტი ია ვერიღებს უფლებას სასამართლოზე წარდგენის. მიხელ სააკაშვილი წერს ამის შესახებ ფეისბუქზე, სულ ეს წუთია მან გავრცელა ეს მიმართვა და რადგან თემატური იყო, აუცილებლად გავაცანი მაყურებელს. ძალიან მოკლედ, თქვენი პროგნოზი როგორია და რამდენად იქნება ასევე საერთაშორისო პარტნიორობის ჩართულობა, ისევე აქტიური როგორც ჩვენს ვიხილეთ? არც კონკურენტული, არც გამჭვირვალე არ იყო ეს კონფერენცია, რომელიც ჩატარდა იუსტიციის უმაღლეს საბჭოში ორი ახალი წევრის ასარჩევად, ასეთი იყო ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს გამოხმაურება და კავშირის ელჩმა თქვა, რომ ეს იყო რიგით მეხუთე უკან გადადგმული ნაბიჯი. მოკლედ, ასეთ რეაქციებს და მათ გამწვავებას უნდა ველოდოთ მომავალში. ცალსახა, სააკაშვილის განცხადებასაც ვიტყვი, რაც ნაკლებად ისაუბრებს კლანზე და მურუსიძე ჩინჩალაძეზე მიხელ სააკაშვილი, მით უკეთესია. მას როგორც პატიმარს უნდა ქონდეს უფლებები დაცული, მაგრამ ის რომ არის ამ დამპალი სისტემის ავტორი, აი მართლაც ჩამპალი სისტემის ავტორი, ჯერ ამაზე უნდა დაიწყოს საუბარი. რაც ნაკლებად ისაუბრებს მიხელ სააკაშვილი სამართლიანობაზე და სასამართლოს პრობლემებზე, მით უკეთესია ჩვენთვის და ჩვენი ქვეყნის მომავლისთვის. მართლა ყველაფერს აქვს საზღვარი რა. სააკაშვილმა ჯერ ახსნას, საიდან მოიყვანა და როგორ დააწინაურა მურუსიძის ჩინჩალაძე და როგორ დაგვასვა თავზე ბიძინა ივანიშვილთან ერთად. მისი უფლებები უნდა იყოს დაცული, მაგრამ ახლა მორალური საკითხების ამოწევა სასამართლოსთან დაკავშირებით სააკაშვილის საქმე ნამდვილად არ არის. არ არის. გასაგებია. დაუბრუნდეთ ამას. იმედი მაქვს, რომ მართლაც იქნება აქ საერთაშორისო გამოხმაურება. გამწვავებულია ეს გამოხმაურება. არაერთხელ ვისაუბრია ჩვენც, ვინც ამ თემაზე ვიბრძოდით ეხლა და იმს სააკაშვილის ახალისება გვჭირდება ზუსტად რა. გასაგებია, დიდი მადლობა. მაგის დაშავებულს არის ეხლა რომ ვასწორებ. აი მაგის დაშავებულს. მადლობა. დიახ. აუცილებლად თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. მადლობა, ეს იყო ანა დოლიძე, რომელიც პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს.